როგორ შევიმსუბუქოთ სირთულეები ცხოვრებაში და სწრაფად ვიპოვოთ გამოსავალი. თუ თქვენ რთულ სიტუაციაში იმყოფებით და ბევრს ფიქრობთ ამაზე, მთელს თქვენს ენერგიას ხარჯავთ მასზე, პრობლემები კი იზრდება. იმისთვის, რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, გთავაზობთ ერთ მარტივ სავარჯიშოს, რომელიც შეგიძლიათ ახლა შეასრულოთ ჩემთან ერთად. ეს გაგიფართოვებთ საკუთარი თავის აღქმას და ფოკუსს გადაიტანთ იმაზე, რაც მოგცემთ მეტ რესურსს. შესაბამისად, მარტივად გადაჭრით თქვენს ამოცანებს. დაიდეთ ხელი გულზე და იგრძენით მასთან კონტაქტი, რადგან გულთან კონტაქტისას პრობლემები უკვე მცირდება ჩვენს ცნობიერებაში. და ამ კონტაქტიდან წარმოთქვით შემდეგი სიტყვები. მე ვარ სიყვარული. მე ვარ სიხარული. მე ვარ ბედნიერება. მე არ ვარ ის გამოცდილება, რომელსაც ახლა გავდივარ. მე ვარ სიყვარული, მე ვარ სიხარული, მე ვარ ბედნიერება. მოსინჯეთ ყოველ დღე 2-3 წუთი და ნახავთ, როგორ შეიცვლება თქვენი შინაგანი მდგომარეობა. შედეგები კი გამიზიარეთ.